ფოტოგრაფიას ერთი კარგი თვისება აქვს, მომენტებს გაჭერილებს. ასეთი მომენტები ყველაზე ხშირად მოგზაურობის დროს ჩნდება ხოლმე და ჩვენთან ერთად ქმნის მოგონებებს. ერთ მშვენიერ დღეს გადავწყვიტე ახალი მომენტები შემეგროვებინა და ღვინის გზას რაჭისკენ გავღევი. მინდოდა ის მომენტები დამეჭირა, რომელსაც ღვინო ქმნის. ღვინით ხელში მარტივია მიუახლოვდე. სხვა ადამიანების სივრცეში რაღაც საინტერესო აღმოაჩინო. თავი ახლობლად იგრძნო. ღვინოს შეუძლია ბუნებრივად შექმნას კომპოზიცია, რომლის რეალობად ქცევაზე მხოლოდ ოცნებობდი. შეგამჩნევინოს ადგილი, რომელსაც შენით ვერ დააფასებდი. ღვინოს შეუძლია გაჩვენოს რა არის მეგობრობა, სხვისთვის სასიამოვნო მომენტების შექმნა. ახალი კითხვები დაგასმევინოს და პასუხებიც მიგაღებინოს. დაგსვას და სხვა თვალით შეგახედოს ბევრჯერ ნანახ მზის ჩასვლას. აგიყოლიოს, გაგათამამოს, შეგაყვაროს. ღვინოს შეუძლია მშვენიერი მომენტი განგაცთევინოს. მე კი ამ მომენტების შემჩნევა და გაზიარება ყველაზე მეტად მიყვარს.